კახაკალძე უპასუხებს მთავარ კითხვას აღმშვიდობისაბად. აღმშვიდობისა, მოგესალმებით, მე სალამებით კონტელემო. სულ რამდენიმე წუთის წინ თქვენი პიროვნება იყო ერთ-ერთი ადრესატი პრეზიდენტის გამოსვლის. მან გააკეთა კომენტარი თქვენს განცხადებებზე რაბათის ციხესთან დაკავშირებით, გაიხსენა თქვენი საფეხბურთო წარსული, ის რომ თქვენ ხართ ფეხბურთელი და თქვა რომ თქვენ შეაჩერეთ ჰესების მშენებლობა საქართველოში. დიახ, მოგახსენებთ. რას უპასუხებთ მას? მოგახსენებთ, რა შეეხება ჩემ დღევანდელ სტატუსს, მინდა ვიშიკო სააკაშვილს უთხრა, რომ მე გახლავართ ენერგეტიკის საბუნებრივი რესურსების მინისტრი, ასევე გახლავართ ვიცე-პრემიერი. ჩემ წარსულ საქმიანობას, რაც შეეხება სპორტს, ფეხბურთს, მე ამით ნამდვილად ვამაყობ, ამაყობ იმით, რაც გავაკეთე წლების განმავლობაში. Ну, დიახ, თქვენ გადავდოთ, რაც შეეხება დღევანდელ ჩემ ვიზიტს ახალციხეში, რაბათის ციხეს მონახულებასთან დაკავშირებით გამოიწვია იმ ფაქტმა, როდესაც გუშინ ივანე მერაბიშვილი იყო ჩასული და მან განაცხადა თითქოს იქ არსებული ყველანაირი სავაჭრო მაღაზიები იყო თუ ყველანაირი ყველაფერი იყო დახურული მაღალი გადასახადების გამო, იმის გამო რომ მოვიდა ახალი ხელისუფლება და ფაქტიურად გაუძვირა გადასახადები, რაც არის სიცრუე. მიხეილ სააკაშვილი, ივანე მერაბიშვილი აგრძელებს იმ სიცრუის პროპაგანდას, რასაც ისინი 9 წლის განმავლობაში აკეთებდნენ და ამყოფებდნენ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. დღეს ნამდვილად ვერაფერს ვერ მოიტყუებიან, ყველაფერი ასე რომ ვთქვათ, ხელმისაწვდომია და მე ხელთა მაქვს მასალები, აქ არის ხელშეკრულებები გაფორმებული ყველა იჯარესთან, ვისაც ჰქონდა ეს მაღაზიები იჯარით აღებული. საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ კომპანიებს 10 თვით ადრე ჰქონდა ფაქტიურად წინასწარ გადახდილი იჯარის თანხა. ხელშეკრულებები გაფორმებულია ერთი და იგივე დღეს, ერთი და იმავე დროს, 2013 წლის 15 მაისამდე. აქ საუბარია ძალიან დიდ თანხებზე. 35000 ლარი, 27000 ლარი, 65000 ლარი, 30000 ლარი. წინასწარ გადახდილი თანხები. მე არ ვიცი ახლა რამდენად მიზანშეწონილი იყო იქ ბიზნესის გაკეთება, მაგრამ აშკარად მეტყოლებს იმაზე, რომ ეს იყო ბიზნესის ზეწოლა. ეს იყო მითითებით, დავალებით გახსნილი მაღაზიები, იგივე პიერ კარდენი და სხვადასხვა. ანუ ვეკითხა რომ ჩაგიკითხოთ, ამ მაღაზიების და იმის მიზეზი, რომ ინფრასტრუქტურა დღეს იქ შეჩერებულია, არის ის, რომ ბიზნესი აღარ არის პოლიტიკური წნეხის ქვეშ და ამის გამო მათთვის არამომგებიან გარემოში შეაჩერეს ახალი ხელისუფლება მოვიდა. ის რასაც ამბობს ძველი ხელისუფლება, რომ მათ დაუწესეთ მაღალი გადასახადები და სწორედ ამის გამო შეაჩერეს საქმიანობა. როგორც კი ახალი ხელისუფლება მოვიდა, ბიზნესი განთავისუფდა იმ წნეხისგან და ზეწოლისგან, რასაც მიხეილ სააკაშვილი, ივანე მერაბიშვილი და მისი კრიმინალური ბანდა აკეთებდა წლების განმავლობაში. ბიზნესმა იგრძნო თავისუფლება და რა თქმა უნდა, როდესაც ბიზნესი არ არის მომგებიანი და შენ გავალებენ იქ უნდა გააკეთო და აწარმოო ბიზნესი, ხა ნორმალური ადამიანი არ გააკეთებს ასეთ რაღაცებს, ხო? მაშინ რომ მიიღეს გადაწყვეტილება, შეეწყვიტათ ხელშეკრულებები. აქ ასევე არის საინტერესო ის, რომ არის რამოდენიმე კომპანია, რომელსაც საერთოდ არ აქვს იჯარის თანხები გადახდილი და არც იხდიდნენ. ეს ალბათ არის ივანე მერაბიშვილის საახლობლო, მასთან დაახლოებული პირები, რომლებიც განთავისუფლებული იყვნენ ყველანაირი გადასახადისაგან. ერთადერთი გადასახადები, რაც ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა გამგეობამ გააუქმა, ეს იყო დენის გაზის გადასახადები, რომლის სუბსიდირება ხდებოდა გამგეობის მიმართ, რაც მე ვფიქრობ არ არის სწორი. როდესაც ბიზნეს აკეთებ, შენ თვითონ უნდა გადაიხადო დენის გადასახადის, ხელფასებით, გაზის გადასახადის, ყველანაირი კომუნალური გადასახადის. თუმცა იქნება ის იყო წახალისება, ბატონო კახა, იმ მიზნით, რომ იქ გაეუმჯობესებინათ იგივე ბიზნეს გარემო, გადაქცეულიყო ეს ტურისტულ მექათ, როგორც ამის დაპირებას იძლოდნენ. თქვენ ამბობთ, რომ ეს ბიზნესები ახლა იყო წამგებიანი, ბიზნესი დასაწყისში ყოველთვის არის წამგებიანი. რატომ ფიქრობთ, რომ რაღაც პერიოდში შემდეგ ეს ბიზნესი თუ არის სურვილი იმისა, რომ ბიზნესი იყოს მომგებიანი, მაშინ წინასწარ არ უნდა გადაახდევინო 65000 ლარი, არ უნდა გადაახდევინო 27000 ლარი ახალციხეში, რაბათის ციხეში, რაბათის ციხეში გააკეთებინო ისეთი საბრენდო მაღაზიები, რომელიც იყო თქმული. მე მიმაჩნია, რომ ეს ყველაფერი იყო ზეწოლით გაკეთებული და როგორც კი ბიზნესი განთავისუფდა, თავისი მოთხოვნით შეწყვიტეს ხელშეკრულება ამ ადამიანებმა. თან იყო საუბარი თითქოს ერთ დღის განმავლობაში 5000-მდე ტურისტი ჩადიოდა, რაც სიმართლეს არ შეეფერება. ჩვენ ვესაუბრეთ რაბათის ციხის დირექტორს და მან ამასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა, რომ ეს იყო სიცრუე. ასე რომ ეს მეტყველებს იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა აგრძელებს იმ სიცრუეს, რასაც ისინი 9 წლის განმავლობაში აკეთებდნენ. დღევანდელი მიხეილ სააკაშვილის განცხადებები იმასთან დაკავშირებით, თითქოს ლიბერტი ბანკი, ტიბისი ბანკი, ქართუბანკი არის
რუსული კარტუბანკი ისედაც რუსულია და დანარჩენებიც წინასწარმეტყველულა მე ისეთ შტაბეშტილებამ ჩება საერთოდ არ ვიცი ცოტა მე ამასთან დაკავშირებით ადრეს გამიკეთებია განცხადება დარწმუნებული ვარ რომ ამ ადამიანს სერიოზული პრობლემები აქვს მე ხავს ხედულობაში სააკაშვილი ბატონო კახა რაბათის ციხის თემას რომ დაუბრუნდეთ ალბათ ყველაზე სწორი იქნება რომ გავიგო თვითონი ბიზნესმენების პოზიცია ვინც დახურა იქ ბიზნესი თუ რამოდენიმე მათგანს მე ვსაუბრე დღეს მათ არ უნდა და ტელეკამერების წინ ამაზე ხმამაღლა საუბარი მათი განცხადება იყო ის რომ მონაყოლინა გამომდინარე რომ ძალიან დიდი გადასახადები იყო წინასწარ 10 თვის წინსწრებით გადაიხადეს ეს გადასახადები და ის რომ ტურისტები არ იყო ჯერ ერთი სეზონი არ არის უფრო გაზაფხულზე და ზაფხულზე არის ადამიანები ვისაც აინტერესებს და ჩადიან და მიმდინარეობს მონახულება დღესდღეობით მე თვითონ მიმყოფებოდი ციხეზე და ალბათ 4-5 კაცი თუ იქნებოდა რა შეიძლება გადასახადებს რასაც აბრალებს პრეზიდენტის და ივანე მერაბიშვილიც ინფრასტრუქტურის ასეთ მდგომარეობაში ჩავარდნას გაიზარდა თუ არ გაიზარდა ეს გადასახადები? არანაირი გადასახადები არ გაზრდილა. არ შეცვლილა ამ ხერხს? არანაირი გადასახადები არ შეცვლილა როგორც იყო ისე არის ხოლმე. ანუ სიცრუეა. ეს არის სიცრუე, ამასთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები, დღეს ეს არის აბსოლუტური სიცრუე. კიდევ ერთი თემა თქვენთან დაკავშირებით, პრეზიდენტმა თქვა რომ თქვენ შეაჩერეთ ჰესების მშენებლობა. მართლა ასია შეჩერდა ჰესების მშენებლობა. ესეც ისროა, მინდა გითხრათ, არც ერთი ჰესის მშენებლობა არ შეჩერებულა პირიქით. ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ ახალი ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას, ახალი სიმძლავრეების მიღებას, ამაზე აქტიურად მუშაობს მთელი სამინისტრო და არა ორი სამი კაცი, როგორც ხდებოდა განვლილი წლების განმავლობაში, რასაც აკეთებდა სააკაშვილი და მისი გუნდი. მთელი სამინისტრო ჩართულია ამ საქმიანობაში და მინდა გითხრათ, საკმაოდ ეფექტურად მუშაობს სამინისტრო. მე მივესალმები იმას, რომ ძალიან დიდი ინტერესია ამ სფეროში ინვესტიციების, ჩადების, ახალი სიმძლავრეების მიღების, რამოდენიმე დღის წინ ჩამოსული იყო ერთ-ერთი უდიდესი კომპანია, სოფლოს უდიდესი კომპანია Tata Group-ი, Tata ჯგუფი, რომლებმაც გამოთქვეს ინტერესი 300-350 მილიონის ინვესტიცია გააკეთონ ნორვეგიულ კომპანიასთან ერთად Clean Energy-სთან, რომლებიც აჭარის ქვეყნებზე 4 ჰიდროელექტროსადგურის აშენებას გვირდება. ხუდო ჰესის თემა არის ძალიან აქტუალური. დღეს გარემოს დაცვის მინისტრმა თქვა, რომ უცხოელი ექსპერტები მიიღებენ მონაწილეობას ხუდო ჰესის მშენებლობაში. თუმცა ჩვენ ბევრი ხსმენია იმ რისკების შესახებ, რაც შეიძლება ახლდეს ამ ჰესის მშენებლობას. რას შეცვლიან ამ ხრივ უცხოელი ექსპერტები? უცხოელი ექსპერტების მონაწილეობას დადებითად ვაფასებ. თვითონ რისკებს რაც შეეხება ხშირ შემთხვევაში ეს არ იყო სწორი ინფორმაცია, ძალიან ბევრი მიტყმა იყო ამ ჰიდროელექტროსადგურის აშენებასთან დაკავშირებით, ბევრი სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები მანიპულირებდნენ კიდეც ამ თემით. გარკვეულწილად ინფორმაციის ნაკლებობაც არსებობდა სამინისტროს მხრიდან, ჩაკეტილობა იყო ამ თემაზე, როდესაც მიდიოდა საუბარი და არ იყო ყველაფერი გამჭვირვალედ არ ხდებოდა და რა თქმა უნდა ლოგიკურია კითხვები იბადებოდა, რა ხდებოდა, რა კეთდებოდა, ვინ აკეთებდა, როგორ აკეთებდა. ჩვენ შევქმნით კოალიცია, სადაც გაწევრიანებულია სამინისტროს ექსპერტები, წარმომადგენლები, გარემოს დაცვის სამინისტროდანაც, სხვადასხვა სამთავრობო არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად არიან ჩართულები თემაში, რომ ერთად განვიხილოთ, რამდენად მიზანშეწონილია, რა აქვს დადებითი უარყოფითი მხარეები. ინვესტორი წამოვიდა ჩვენთან ერთად განიხილოს, მიიღოს შენიშვნები თუ იქნება ჩვენი მხრიდან, გაითვალისწინოს ეს შენიშვნები და ჩვენ გვექნება საჯარო განხილვებიც გვექნება, იმიტომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობასთან დაკავშირებით ყველაფერი, რა დადებითი, რა უარყოფითი მხარეები. მე როგორც მინისტრი ამბობ, ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა. ეს არის 700 მეგავატის სიმძლავრის დაბნის სიმძლავრე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობისთვის და ენერგოუსაფრთხოებისთვის. ჯერ კიდევ ჩვენი ქვეყანა არის იმპორტიორი ქვეყანა, თუმცა ძალიან დიდი შესაძლებლობები გვაქვს, ძალიან დიდი რესურსებია იმისა, რომ ჩვენ მოახერხოთ გავხდეთ ექსპორტიორი ქვეყანა. 65% ჩვენი წყლებზე ჯერ კიდევ აუთვისებელია და ჩვენ მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ, მაგრამ ხაზგასმით ვამბობ, ყველაფერი იქნება ევროპული სტანდარტებით გაკეთებული, გარემოს დაცვით, ეკოლოგიის დაცვით კუთხით.
Anu informatsia hesebis mshenoblobis shecherebis shesakheb aseve sitsruea. Ki es aris sitsrue. Artserti hesi arshe, artserti hesis mshenoblobar. Artserti hesis mshenoblobar shecherebula iqo gargveuli problemebi, tviton Saakashvilis khelisuplebis qopili khelisuplebis mkhridan. Tkuen tu nakhavt arsebul memorandumebs, romlebits aris dadebuli svadasva investorebtan, ubralod tvarshisatsemia is fakti rom titeul investortan svadasva shinarsis memorandumia gaformebuli. Magalitat aris Memorandumebis sadas konkretulat aris gatserili mshenoblobis daqebis tarixi, sabanko garantiebi, rodis unda dasruldes eksploatatsiashi, rodis unda shevides. Aris gargveuli memorandumebis sadats araperi ar ari mititeuli. Ar sabanko garantia aris, arts is rodis unda daiqos, rodis unda dasruldes. Qualaperi iqo ise mishvebuli, albat natsnobobit da megobrobit aketebnen, rogorc mat es chveodat. Mat hkondat gargveuli kasta iqo adamianebis, romlebis tusas qualaperi nebadartuli iqo. Kind adamiani mokali gaubedure, gaupati ure ოჯახები გააუბედურეს 9 წლის განმავლობაში ფაქტიურად. ეს ძალიან კარგად ახსოვს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. Რომ დაუბრუნდეთ პრეზიდენტის გამოსვლას, ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც განსაკუთრებულ კრიტიკას იმსახურებს კახაკალაძე საქართველოს პრეზიდენტისგან. რითი ხსნით ამას? ასევე არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მას შეგახსენათ, რომ თქვენ ხართ ფეხბურთელი. Მე ამით ნამდვილად ვამაყობ, რომ ვიყავი ფეხბურთელი დღეს უკვე. ნამდვილად არ მოკი მისაშველება, რომ ვიყო ფეხბურთელი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ გახსენებთ ამას მუდმივად. ვერ გეტყვით ალბათ, არ ვიცი, შეიძლება რაღაც გარკვეული კონდეს ჩემს მიმართ, თქვენ გასულ წინასაარჩევნოდაც, როდესაც წინასაარჩევნო კამპანიაში ვიყავით ჩართული, სამტრედიაში ჩამოვიდა ძალიან ასე რომ ვთქვათ, გასოთ მაშინაც ავტოგოლებზე ისაუბრა და ძალიან ხშირად საუბრობდა ჩემს წინააღმდეგ ავტოგოლებზე. ფაქტიურად სამტრედიაში მე მებრძოდა არა მარტო სააკაშვილი, მთელი სოდი, კუდი, სპორტის სამინისტრო ვარძელაშვილის ხელმძღვანელობით, ყველანი იყვნენ ჩამოსული, მაგრამ არაფერი არ გამოუვიდა. ნუ ხალხმა დღეს ყველაფერი იცის, ვინ არის სააკაშვილი, რა წარმოადგენს სააკაშვილი, რა წარმოადგენს მისი გუნდი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც 9 წლის განმავლობაში ოჯახი არ დარჩენილა საქართველოში, რომელსაც სააკაშვილის კრიმინალური რეჟიმი არ შეხებოდა. ეს იქნებოდა ადამიანების დაჭერით, გაუბედურებით, მეგობრების, ოჯახის წევრების შანტაჟით. ყველაფერი უბედურება ასოცირდებოდა ნაციონალურ მოძრაობასთან და სააკაშვილთან. ხომ არ ფიქრობთ, რომ მიხეილ სააკაშვილის განსაკუთრებული კრიტიკა თქვენს მიმართ განპირობებულია იმით, თუ როგორ მოხდა თქვენი დაშორება მის გუნდთან? მე მახსოვს ერთ-ერთ ток-შოუში თქვენი მწვავე შეკითხვაც, რასაც ჰქონდა განსაკუთრებული რეაქცია პრეზიდენტის მხრიდან. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს თქვენი საერთო წარსული და შემდეგ თქვენი გზების გაყოფა არის მიზეზი იმის, რომ ის განსაკუთრებით შეიძლება ითქვას გაღიზიანებულია თქვენზე? არ ვიცი, ციცი რამე, ყოველთვის ცდილობდი. თუ იყო კიდევ რაიმე ისეთი მიზეზები, რომ შესაძლებად საზოგადოებამ შესაძლო არ. არა, ძირითადად იყო ეს, რაზეც თქვენ ზბრძანეთ ახლა პირდაპირ ток-შოუში გადაცემაში, მე უთხარი იმასთან დაკავშირებით, რაც ტკიოდა მე, რაც ტკიოდა ქართულ ხალხს. მაშინ ძალიან აქტუალური თემა იყო და დღესაც მე ფიქრობ აქტუალურია და ძალიან მალე გამოძიება დაიწყება ამასთან დაკავშირებით და ყველა დაიშება ის, ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი მე გიგულიანის კლუბის ხედულობაში. სანდროს დაღუპვამ დედის სიცოცხლეც შეიწირა, გადაყვა ამ ბიჭის უბედურებას. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, უკავშირდება მიხეილ სააკაშვილს, ივანე მერაბიშვილს და მის ოჯახს. ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ყველამ და ამაზე ძალიან მალე ყველას მოუწევს პასუხისგება, ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი. არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნებიან მერაბიშვილი, ივანიშვილი, მერაბიშვილი, სააკაშვილი, თუ გულავა. ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი, ყველა აგებს კანონის წინაშე პასუხს აუცილებლად. თუმცა ჩვენ ნახეთ რა მოხდა ქალაქის მერთან დაკავშირებით გუშინ სასამართლოში, როდესაც ის პრაქტიკულად ყოველგვარი ანაზღაურების თუ გირაოს თუ თავდებობის გარეშე განთავისუფლეს სასამართლოს დარბაზიდან. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად მიმდინარეობს პროცესი სამართლიანობის აღდგენის, რაც იყო კიდეც კოალიციის მთავარი დაპირება ერთ-ერთი? Ну, ჩვენი მხრიდან ჩვენ მაქსიმალურად. რაღაც სასამართლო არის ისეთი, როგორც არის ბატონო კახა ამ ეტაპზე, რაც არ უნდა ვთქვათ, დავაბრალოთ მას ეს. ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან დაპირება, რაც იყო სამართლიანობის აღდგენა, ამაზე მუშაობა დაწყებულია და თქვენ ხედავთ რამხელა რიგებია პროკურატურაში სარჩელების შეტანასთან დაკავშირებით. მაქსიმალურად მუშაობს პროკურატურა, პროკურატურის თითოეული წარმომადგენელი, მაგრამ ჩვენ გვაქვს აქ საქმე სასამართლოსთან, მოგეხსენებათ, დღეს კიდევ სასამართლო არის მიხეილ სააკაშვილის დაქვემდებარებაში. რა თქმა უნდა, მას დრო დაჭირდება, შეიცვალოს ყველაფერი, მაგრამ
მე ამას ხაზგასმით ვამბობ ყველა, ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი ამ 9 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ყველა აგებს პასუხს კანონის და ქართული ხალხის წინაშე. ისევ დღევანდელი გამოსვლის გარშემო საზოგადოება ელოდა, რომ ეს გამოსვლა იქნებოდა კონკრეტული პასუხი პრემიერ-მინისტრის დღევანდელ წერილზე, რომელიც იყო ასევე შეთავაზება. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით ყველაფერს აქვს დასასრული, ასე მიმართა მან საქართველოს პრეზიდენტს. ჩვენ მიერ ინიცირებული კონსტიტუციური ცვლილება პარლამენტში მარტის ბოლომდე დადგება კენჭისყრაზე, ეს კენჭისყრა კი უკვე ნამდვილად იქნება წყალგამყოფი. თქვენ თუ მოისმინეთ პრეზიდენტის დღევანდელ გამოსვლაში კონკრეტული პასუხი აი ამ შეთავაზებაზე, ანუ რას აპირებს მიხეილ სააკაშვილი საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით? მე მგონი მაგ კონკრეტული თემის გარდა ყველაფერზე ისაუბრა. საერთოდ არ გაუკეთებია აქცენტები მაგ თემაზე, არანაირი განმარტება არ გაუკეთებია. მაგ თემის გარდა ისაუბრა ყველაფერზე, ისე როგორც მას ჩვევია, ტუოდა, ცრუობდა. ეს იყო დღევანდელი მისი გამოსვლა. რატომ არ უპასუხა, როგორ ფიქრობთ? ვერ კეთო მიჭირს იმაზე პასუხისგაცემა თუ რატომ არ უპასუხა, მაგრამ ჩემის მოსაზრებით სააკაშვილი არის შესული ჩიხში, არ იცის რა გააკეთოს, როგორც მე ხშირად ამბობ ხოლმე, აგონიაშია. არის ვერდეთ. ბატონკახა, პრემიერ-მინისტრმა ახსენა წყალგამყოფი, რომელსაც ჩვენ დაველოდოთ სწორედ 2-3 დღის შემდეგ, თუ კი ვერ მივიღებთ, მიიღებს პრემიერ-მინისტრი მიხეილ სააკაშვილისგან კონკრეტულ პასუხს მის შეთავაზებაზე. რა ხდება წყალგამყოფის შემდეგ? თქვენ ვიცე-პრემიერი ხართ და ალბათ ხართ საქმის კურსში ამასთან დაკავშირებით. არაფერი, პირველი რაც უნდა მომხდარიყო და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, პარლამენტს უნდა დაუბრუნდეს თავის უფლებები, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა უკანონო წაართვა და როგორც მოგეხსენებათ, ძალიან კარგად ვიცით რა ხდებოდა 9 წლის განმავლობაში, ფაქტიურად ერთ ადამიანზე იყო მორგებული ყველაფერი. პარლამენტიც, სასამართლო, პოლიცია, ყველაფერი იყო პოლიტიზირებული. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია. პირველი რაც უნდა მოხდეს და პარლამენტი მუშაობს ამაზე და ალბათ მარტში იქნება ამ თემის განხილვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ პარლამენტს დაუბრუნდეს თავისი უფლებები. თქვენ თანაგუნდელები დღეს ამბობდნენ, რომ იმის მიუხედავად, როგორი იქნება მიხეილ სააკაშვილის პასუხი, საკონსტიტუციო ცვლილება მისი უფლებასთან დაკავშირებულ ცვლილებებზე აუცილებლად განხორციელდება. როგორ თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, რადგან თუ კი ნაციონალური მოძრაობის ხმები არ ექნება კოალიცია, საკონსტიტუციო უმრავლესობას ბუნებრივია ვერ მიიღებს პარლამენტში თქვენი გუნდი? ალბათ არის ადამიანები, ვისაც სურვილი აქვს ნორმალურად აზროვნებს ნაციონალურ მოძრაობაში. მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, ეს ადამიანების ის რაოდენობა, რომლებიც ნორმალურად უყურებენ ქვეყნის განვითარების გზას, იმ გზას, რომელიც აირჩია ქართულმა ოცნებამ, ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. არის ის, რომ ჩვენ გვინდა და ამას ალბათ მალე მოვახერხებთ, გავხდეთ ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი, გავხდეთ ნატოს სრულუფლებიანი წევრი ქვეყანა. ვიცით, რომ ამერიკა არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ის მთავარი პრინციპები, რასაც მე ვფიქრობ, ის ნაციონალური მოძრაობის წევრების თანახმარიან ამ ყველაფერზე. დღეს ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში ნათქვამი იყო ისიც, რომ ის თანხმდებოდა ამნისტიის ისეთ ვარიანტზეც, რომლის ახსნა ძალიან გაუჭირდებოდა საზოგადოებისთვის. არ და მე მახსოვს თქვენი ამას წინანდელი განცხადება, როდესაც თქვით, რომ მოხელეთა უპირობოდა საყოველთაო ამნისტიის შესახებ ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნა ვერ განხორციელდება. რამდენ თანხვედრაშია თქვენი და პრემიერ-მინისტრის განცხადებები და როგორ ფიქრობთ, სამართლიანობის აღდგენა უფრო მნიშვნელოვანია თუ ის, რომ განხორციელდა საკონსტიტუციო ცვლილება პრეზიდენტის უფლებებთან დაკავშირებით? სამართლიანობის აღდგენას რაც შეეხება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ წინასაარჩევნოდ ამაზე ვსაუბრობდით, რომ პირველი რაც დაიწყებოდა ჩვენი ხელისუფლების მოსვლის მერე, დაიწყებოდა სამართლიანობის აღდგენა. ეს პროცესები დაწყებულია, მაგრამ აქ ჩვენ გვაქვს სასამართლოსთან, რომელიც მიხეილ სააკაშვილის დაქვემდებარებაშია ჯერჯერობით, და ისინი ახერხებენ, ჩვენ 9 წლის განმავლობაში უყურებდით უდანაშაულო ადამიანებს, 90%, როდესაც ხდებოდა ადამიანების დაკავება სრულიად უდანაშაულოდ, შეთითხმილი საქმეებით, შეკერილი საქმეებით, აპატიმრებდნენ და უშვებდნენ ციხეებში. დღეს ჩვენ გვაქვს სახეზე ისეთი შედეგი, როდესაც დამნაშავე ადამიანებს ფაქტიურად ყოველგვარი პრობლემების გარეშე გარეთ უშვებენ. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი პრეცედენტია და დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე ყველაფერი თავის კალაპოტში ჩადგება. კიდევ ერთი თემა, ეს არის სახელმწიფო დაცვის თემა, ამაზეც ილაპარაკა მიხეილ სააკაშვილმა თავისი გამოსვლისას, თუმცა ცოტათი უფრო ადრე მან უარი განაცხადა სახელმწიფო დაცვაზე. იქ შეიცვალა ხელმძღვანელობა და ეს აღმოჩნდა მისთვის მიუღებელი. მიხეილ
ნიკოლ სააკაშვილი ამბობს, რომ მოლაპარაკების თემა იყო ის, რომ დაცვის სამსახურის მის დაქვემდებარებაში ყოფნა უნდა გაცვლილიყო საკონსტიტუციო ცვლილებებში. დავით უსუფაშვილმა დღეს თქვა, რომ მოლაპარაკების საგანი იყო ერთი მხრივ ელჩების დანიშვნის თემა, მეორე მხრივ დაცვის სამსახურის თემა. საზოგადოება არის ბატონო კახა საკმაოდ დაბნეული. რამდენად სწორია, როდესაც ხელისუფლება პრეზიდენტთან თუ ყოფილ ხელისუფლებასთან კულუარებში აწარმოებს მოლაპარაკებებს და შემდეგ საზოგადოებას უჭირს დასკვნის გამოტანა, ვინ ამბობს სიმართლეს და ვინც არა. ეს ინფორმაცია ყველაფერი საჯაროდ იყო, რომელიც მე არ ვიყავი ჩართული მოლაპარაკებებში. ბატონი დავით უსუფაშვილი, დავით ფაქრაძე, მიხეილ სააკაშვილი იყვნენ, ვინც ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობებს იღებდნენ. დღეს ჩემთვის გახდა ცნობილი, რომ ფაქტიურად მიხეილ სააკაშვილი სპეკულირებდა იმით, რომ დაცვის სამსახური უნდა დაეტოვებინა, ამით ის თანხმობას მიცემდა ელჩების დანიშნას, რომელიც უკვე პარლამენტში წარდგენილია და გადაეგზავნა პარლამენტს და პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი. ზოგადად დაცვის სამსახურს რაც შეეხება, მინდა ის იცოდეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობამ, 3500 კაცი იცავდა პრეზიდენტს. 3500 კაცი. დღეს, როდესაც დაცვის სამსახურს ახალი ხელმძღვანელი ყავს, მას გამოეყო 350-400 კაცი. რაზეც ამაზეც უკმაყოფილონი არიან და ეთხოვენ 1500 კაცს. ფაქტიურად სააკაშვილის ოჯახის ყველა წევრს ყავდა დაცვის თანამშრომლები და აქ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ არც ერთ თანამშრომელს არ უნდა წავიდეს სააკაშვილის დაცვის სამსახურში, ყველა უარყოფს ამას. ეს ერთის მხრივ მიმანიშნებელია იმაზე, თუ რამდენად რთული პიროვნება და რამდენად რთულია ამ ადამიანთან მუშაობა. ასე რომ პრეზიდენტი დაცვის გარეშე არ დარჩება, მაგრამ ჩვენ დღეს მოვისმინეთ განცხადება, რომ მას არ სურს საერთოდ დაცვა. ისე შეუძლია იაროს, რაციც ნამდვილად არ ვარ დარწმუნებული, რომ სააკაშვილს დაცვის გარეშე შეეძლო სიარული და დარწმუნებული ვარ საპირფარეშოში ბოდიში დაცვის გარეშე ვერ გადის. ეს არის ფშიშარა მხდალი ადამიანი. კიდევ ერთი თემა, რომელიც ასევე იყო დღეს აქტუალური, პრეზიდენტის გამოსვლაშიც და მანამდე საპარლამენტო უმცირესობის წევრმა ზურაბ ჯაფარიძემ გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება, ეს არის საწვავის ფასები საქართველოში. პრეზიდენტმა თქვა, ტაქსისტებს ჰქონდათ იმედი, რომ ხელისუფლება რომ შეიცვლებოდა, საწვავის ფასი დაეცემოდა და ისინი უკეთ იგრძნობდნენ თავსო. შეცდნენ ისინიო და ნაციონალური მოძრაობის წაგება ნაწილობრივ არის სწორედ ტაქსის მძღოლების ბრალიო, ასეთი განცხადება გააკეთა. ზურაბ ჯაფარიძემ ასევე დღეს თქვა, რომ სინამდვილეში საწვავის ფასი არ შემცირებულა და რომ ქართული ოცნება ავრცელებს ამასთან დაკავშირებით არასწორ ინფორმაციას. რა სიტყვით ბატონო კახა ამაზე, თუ არის შემცირებული საწვავის ფასი, რამდენი პროცენტით არის და რის ხარჯზე? დღეს სააკაშვილმა იმდენი იცრუა, იმდენი სიცრუ განცხადებები გააკეთა, მას მე უწოდებდი საქართველოს პირველ ჯამბას. მე აქ თან მაქვს წამოღებული, თუ როგორ შემცირდა ფასები საწვავზე და არა მარტო საწვავზე. ეს მოხდა იმის მერე, რაც ჩვენი თავრობა მოვიდა ხელისუფლებაში, როდესაც ჩვენ მოვიგეთ არჩევნები. 10-15 თეთრით არის შემცირებული საწვავი და ეს არ ნიშნავს იმას, რომ შეჩერებულია და მომავალში არ შემცირდება. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ბაზარზე იყოს კონკურენცია და ჩვენ ამას ხელ შეუწყოთ. მე მინდა დღეს გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ხშირად იყო შემთხვევები სააკაშვილის ხელისუფლების დროს არ ეძლეოდა სხვადასხვა კომპანიებს იმის საშუალება, რომ საწვავი შემოეტანათ ბაზარზე და ყოფილიყო ჯანსაღი კონკურენცია, ხელოვნურად ბარიერებს უქმნიდნენ ბათუმის სპორტში, ფოთის სპორტში. მე მინდა დღეს გავაკეთო განცხადება, ვისაც სურვილი ექნება შემოიტანოს საწვავი, ეს იქნება бенზინი, დიზელი, არანაირი პრობლემა არა, პირიქით მოვიდნენ, შემოიტანონ, ბიზნესი გააკეთონ, აბა გაბედოს ვინმე და შეაჩეროს ხელოვნურად ან ფოთის სპორტში, ან ბათუმის სპორტში სხვადასხვა გაზრდილი გადასახადების გამო, რომელსაც გადამზიდავი კომპანიები ხშირ შემთხვევაში აკეთებდნენ სააკაშვილის ხელისუფლების დროს და ეს ბიზნესი იყო კეზერაშვილის პირადად, აბა გაბედოს დღეს ვინმე და ხელი შეუშალოს რომელიმე კომპანიას ნავთობის შემოტანაში. ჩვენ მაქსიმალურად ხელ შეუწყობთ ყველას, განავითარონ ბიზნესი და ეს გამოიწოს კიდე კონდესას კონკურენცია იქნება ფასების დაწევას და არა მარტო საწვავზე შემცირდა ფასები. მე მინდა თქვა, ასე შეჩვენ შევანცირეთ, მოახერხეთ ელექტროენერგიაზე 3.59 თეთრი შემცირებული იყო, რომელიც წლის განმავლობაში ფაქტიურად შეადგენდა 35-40 მილიონ ლარს. ჩემთვის საინტერესოა, სად მიდიოდა ეს თანხა, ვის ჯიბეში მიდიოდა? ამაზე ალბათ შესაბამისი უცხოებები დაინტერესდებიან. ჩემი პრინციპული პროგრამა რაც იყო და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მოახერხეთ და
ის დანაპირები რაც იყო შევამცირეთ და მინდა გითხრათ რომ კიდევ მიდის მუშაობა იმაზე რომ დეტალურად შევისწავლოთ, დეტალურად შევძლოთ გაგება თუ არის კიდევ შესაძლებელი მოხდეს ტარიფების შემცირება. ტარიფებთან დაკავშირებით ამბობდით ხოლმე რომ რაღაც ნაწილი ამ ტარიფის მიდიოდა ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში, ეს დადასტურდა თუ არ დადასტურდა? მიდის მუშაობა მაგაზე, ძალიან მალე ესეც ცნობილი იქნება, ეს საკმაოდ დიდი თანხაა, შეიძლება ვიღაცას გაეცინოს 3.54 თეთრის დაწევა. შეიძლება ზოგიერთისთვის სასაცილო იყოს, მაგრამ საერთო ჯამში ეს ძალიან დიდ თანხაში ადგენს 35-40 მილიონი ლარია, რომელიც დღეს ფაქტიურად აღარ იხდის მოსახლეობა. საწვავთან დაკავშირებით მოუწოდეთ ახლა კომპანიებს, რომ შემოდითო, მაგრამ ამ ეტაპზე ჯერჯერობით ფუნქციონირებენ იგივე კომპანიები, რომლებიც ფუნქციონირებდნენ წინა ხელისუფლების დროს და ჩვენ ვიცოდით, რომ არის მონოპოლიური თუ არა ოლიგოპოლიური სისტემა მაინც ამ ბიზნესში. რატომ არ არის ჯერჯერობით სახეზე ცვლილება იგივე გალფი, რომელიც ასევე ასოცირდებოდა კეზერაშვილის სახელთან? ეს ხელოვნურად იყო შექმნილი, როგორც მეკითხარით, ხდებოდა ფაქტიურად შეფერხება, ვინც დაინტერესებული იყო შემოქონდა საწვავი დიზელი ან ბენზინი, სპეციალურად აფერხებდნენ ფოთის სპორტში, სპეციალურ გადასახადებს უწესებდნენ, ახშენ შემთხვევაში ეუბნებოდნენ, რომ არ ქონდათ საშუალება დაეცალათ საწვავი რეზერვუებში მოეთავსებინათ და ფაქტიურად იმ ადამიანებს უფუჭდებოდათ, ვალდებულები იყვნენ უკან გაეტანათ ისევ და ბიზნესი აღარ გამოდიოდა. ეს ყველაფერი ხდებოდა ხელოვნურად. დღეს ეს აღარ განმეორდება და აღარ მოხდება, მინდა უთხრა ყველას. ფასებს რაც ეხება, მე მინდა დავასრულოთ ახლა. ანუ კომპანიების რაოდენობა გაიზრდება აუცილებლად? აუცილებლად უნდა გაიზარდოს, აუცილებლად უნდა გაიზარდოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯანსაღი კონკურენცია, როდესაც იქნება ფასების კლება კიდევ უფრო იქნება. 10-15 თეთრით შემცირებულია ფასები, მე აქ წამოღებული მაქვს სპეციალურად ლუკოილიდან ამოღებული ნუსხა, თუ როგორ შემცირდა ფასები, როგორ იყო გასული წლის ამ თვეებში, თებერვალში, იანვარი, დეკემბერი, როგორ იყო და რა ფასები გვაქვს დღეს. ყველა საწოზე ეს იქნება პრემიუმი, ევრო პრემიუმი, რეგულარი დიზელი, ყველაზე ფასები შემცირებულია 10-15 თეთრი. ეს ხარჯზე ბატონო ხახა. თვითონ კომპანიების ხარჯზე. ესეც საინტერესოა თუ სად მიდიოდა ეს თანხები. საკმაოდ დიდ თანხებს შეადგენს ფაქტიურად ბენზინის საწვავზე, რომ 10 თეთრი იკლებს 1 ლიტრ ბენზინზე, საერთო ჯამში ძალიან დიდ თანხებს უკავშირდება და საინტერესოა ნაჩემთვისაც საინტერესოა პირადად სად მიდიოდა ეს თანხები. და ჩვენი საუბრის ბოლოს როგორ ფიქრობთ, როგორ გაგრძელდება ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთობა თქვენი? რადგან 2-3 დღიანი ვადა მისცემათ პრემიერ-მინისტრმა. არ ვიცი, ხა წინასწარმე არ მინდა რაიმე განცხადებები გავაკეთო, დაველოდოთ მოვლენებს. ზოგადად სიმართლე გითხრათ, ოპტიმისტურად მე ვერ უყურებ კოჰაბიტაციის რეჟიმს ნაციონალურ მოძრაობასთან ამასთან დაკავშირებით. ადრეს გავაკეთე განცხადება, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში, ბატონმა პრემიერმა პირველივე გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მოვიქცევით ისე, როგორც იმსახურებს ქართველი ხალხი, ჩვენი სახელმწიფო და არა ისე როგორც მსახურებს ნაციონალური მოძრაობა. თუ რას იმსახურებს ნაციონალური მოძრაობა, თითოეულმა ჩვენთანგანმა ძალიან კარგად ვიცით. ასე რომ დაველოდოთ მოვლენებს, ნუ გაუსწრებთ წინ და ყველაფერი ნათელი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობ თქვენ. ახა კალაძე პასუხობდა მთავარ კითხვას.